Здравствуйте, дорогие радиослушатели. С вами Анна Ицалалян, а у нас в гостях Мака Сутадзе, председатель Ахалцихского молодежного центра. Здравствуйте, Мака. Расскажите о вашей деятельности, что вы, чем вы занимаетесь? Ахалцихи Сахалгазули центры ориентасаат и целидан функционируют с рогорстаму, когда были организации, да, что они теряют адами мартулебарис, Ахалгазули стасакмеба, ганатлебис, ганутаребис, да, сазугатовый процесс вообще интеграции с Хельшецкоба. Что вы делаете по направлению насилия женщин, семейного насилия? Чьи организации остались без тренингов и довольности, чтобы якчат арабул дакулеве бикалта мимарцала дубис мимартулебит. Чьи вакурсе лепт проект мумавлис таоба ромлис парглебши цаха адзазалиан айс чам ирулис парглебши ромлис арис карта мимарцала дубис ирулис парглебши залиан бевру ойла школаши абсолютурат ойла школаши чат ардас квадас квасахес гонисте беби акция би конференция би ромлевич биазуна. Халта ми марцала добас, над мравал школа ши чат арда ган хорцел да схода схосахис проект эби. Гарда миса, чуени организация да финансе булия халта фондис миер, да конкрет ули темарис, халта ми марцала добис, да кар ули программеби самцхе джавахетис регионши. Ам проект из Парглевши, чуен чават арет кулева, Джавахетис регион, Джавахетчи, гамок эт хулик на аси бенефициари, трамет идан урмузнат схутмет ланде асакис, аси бенефициари, кит хоби шехевода, им заладобис пормепс, ромлебиц арис дафарули, ромлебса царави, аребен адамьенами, маграм, эс арсебус реалурат, чуен схоребаш. А вот именно какого вида насилия у нас в Джавахетти, сам в Джавахетти происходит? Ану, первый китва в школе вообще дрова дарам, да и мне китва сканда, первый китва и органи хилат твора, калтами марцала добис формепс актуалура, да. Амшем ткуваши самцхе джавахечи. Сул гамок итхули адамияне бидан, оздашви диян бобдару, арган ви арарицо, арарицо джавахечи, да и сарис калтами марцала доба, ормозда тотхумет ма ткваром ки арисо, швидма ткваром арвици ариста, Формет я дам я не могу дару, я стема сайт, что тарари серьезно, да, армия мачная, что да, сайт, маут, саганга, шо форма, сайт, что я рисисром, формет я дам я не армия мачная, сама сром, арсебус, да, да, добис, формами. Когда мы сам Кетхебодит, Адамьянев, Роткеньязри, Дацулия, Ристуара, Халкалакис, Муниципалитет, Калтауплебеби, Арарис, Дацули, Гуитхра, Самет, Адамьян, Мадама, Чорис, Сайнтерес, Кали, Оцхра, Даотхи, Мама Каци, Самозда, Самматхаро, Дацулия, Дайсет, Залиан, Судия, Имиторум, Реалуба, Сусхараме, Самбовстат, Айпир, Дапир, Покуш, Гупевшимере, Калеб, Сусхараме, Саубробнен. Учишь пасухискацема роста, а шуш пасухискацема сайфто траме. Текст мы цесет сакмау десяти циприя. Опер харт туара, зарлан дубис нусхой рулиан пакти шерсре. Ки амбопс исакуя, руа адамияни. Ара у амбопс самозда тертмети, ар сум сарм темазе саубарис гацема. Саубари ваграм. Ай ас, эс самозда тертмети адамияни. Ромелиц амбопс ру арарсе бопсу, джавахетчио исарс. Ар опил варо, шевстрео. Амбопс ру, мере, ай, шем хватри китхаро, да, усвит, шефарули китхаро, ксвения, твора, окей, об свения, о. Ану, арунда, тро, агиару, ну, да, ушат, исини, ариан, мумсреби, антитон, ариан, модзаладеви, ан, мумсреби, маграм, эс, ани, ариан, паси, уреби, ардам, ати, да, моки, де, булевари, ше, ше, сацулели. Калтами, марц, заладобис, рапорнеби, ше, сахеб, ксвения, тро, веки, тхеводи, дзирита, да, там, мумден, физикурс, дзирита, да, там, мумден, физикурио, психологиури, марто, сама, адамьян, матко, экономиур, сацкани, хилавен, калеви, и виторум, эс, арариан, да, моки, де, булеви, экономиур, Юра, да, мы кидем булеви, а я булеев зеда, а мам тилев зеда, дам тилев зеда. Сейчас обами сад, а есть зала до бацимит омарис. Сексуалурици, осхата шорис, чем тага сакурот, кутма адамиан маткарум, ме ум сменио сексуалури зала до бише сахеб, идзулеба, ес идзулеба арис рисром, сам сахуши арушебен, арадлевен сашуалеба сроимуша он. Сам сахуши рацунат, да ушат арушебен гогонепс, Свада спагонисти е вебзе да акција вебзе ми тоа е ского сакме ја рави се се ти работа. Угуле бел опаци кој ми тоа ром. Ром да се тоа е кетхе боди тром. Ај да ушват када тоа ти лепс ми лепс процеси рам да хад хад си чартули. Кале би сум рав лесо бам обдаро.
ექვსმა ადამიანმა თქვა, რომ არასდროს არ ხო არც კი მიმირია, ამომირია ხმა, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ჩემს აზრს მაინც არ გაითვალისწინებენ. და არ აქვთ ინფორმაცია ქალთა მიმართ ძალადობის ფორმებზე, ეს იყო 12. ძალიან მნიშვნელოვანი იყო კითხვა, რატომ ხდებიან ქალები ძალადობის მსხვერპლი. Ай, я кითხებოდ თ რო თქვენი აზრით, რატომ არიან ქალები ძალადობის მსხვერპლი? კი, ეს არის, იმიტომ რომ ბევრი ამბობს, რომ მამაკაცია უფროსი და ეს ასეც უნდა იყოსო. ამბობდნენ, რომ стереотипები საკმაოდ დიდი პროცენტია, არის ფინანსური დამოუკიდებლობა, შვილებით манипулиრება, არის არასაკმარისი გამანათლება, დამოუკიდებლობის დაბალი ხარისხის, რომ ქალებს დამოუკიდებლობის დაბალი ხარისხი აქვთ და არაადეკვატური რეაგირება მხარეების მხრიდან. Мы фикробен, რომ полиция იყოს, ახლა მეტი საქმე არ აქვს, ახლა რაგინა წადი თავი დავანებე. მეზობელი იყოს, არ გწხვენი აქ მას როგორ უნდა უჩივლო. Да, и ასეთი დამოკიდებულებებიც უცვლიან იმას, რა ქვია, ქალებს არ აძლევენ სურვილს, რომ გახმამაღლა ისაუბრო. Ვინ არიან ძირითადი მოძალადეები? Ак ამ შემთხვევაში ძალიან უცნაური შედეგი იყო. Амбобен, რომ აი დაუშვათ დამსაქმებელი პირველ რიგში დამსაქმებლები, იმიტომ რომ აი რაღაცა სერიოზულ სამსახურო, სერიოზულ საქმეებს არ გვანდობენ პირველი, აი ყავა მომიდოღე, ჩაი მომიდოღე, ქალი უნდა იყოს მდივანი, რაღაცა ისეთი, ან უნდა იყოს საქმის მწარმოებელი, ასეთი რაღაცა მეორე იყო მამამთილი და დედამთილი. Всё-таки они во всём. Да, по аинтору ყოველთვის იმაშვებიან ბრძალი, დედამთილები ამუნდნენ ბრძალზე და შვილზე, შვილებზე და მეზობელი. ვისი ჩართვა მიგაჩნიათ ეფექტურად ძალადობის ფაქტის აღმოფხვრის პროცესში? Ამ დროს ამბობდნენ, რომ სამართალდამცავები, არასამთავრობო სექტორი, ადგილობრივი თვითმართველობა, ადგილობრივი სექტორი, თემი ყველაზე დიდი проценти майнц темс და ოჯახს ჰქონდა თითქმის თანაბრად, იმიტომ რომ майнц თვლიან, რომ აი ჩემი პრობლემა არ უნდა გავიდეს ოჯახიდან, არ უნდა გავიდეს თემიდან და ადგილზევე უნდა მოგვარდეს. Майнц ასეთი მემართულება აქვთ. Да, ვეკითხებოდით, რომ იმ შემთხვევაში თუ თქვენ იქნებით ძალადობის მსხვერპლი, მიმართავდით თუ არა სამართალდამცავ ორგანოებს? 54-მა ადამიანმა თქვა, რომ კიო, მიმართავდიო, მაგრამ აი 38-მა ადამიანმა თქვა, რომ არო, არ მიმართავდიო, მაინც შევეცდებოდი, რომ მე ჩემ თვითონ ვაგვარო და 8-მ თქვა, რომ არ ვიციო. ჩართობდნენ თქო რა, წინააღმდეგ მიმართულ აქტივობებში, ახლა დაუშვათ ვეკითხებოდით, რომ ხალხო იყოს რაღაცა აქტივობები, მომისწრებები, სადაც ჩაერთვებით თქვენ, ჩაერთვებოდით თუ არა? Амбовდნენ, რომ კი 48 ადამიანმა თქვა კიო, 25-მა თქვა არაო. ესეც საკმაოდ ისეთი შესაძლებელი შემაშფოთებელია და არ მიმაჩნი აქტუალურად იყო ისევ 19, რომ აი როცა აქ ამდენი პრობლემა, რა ქალების ძალადობა მოგინდათ, რა ქალთა მიმართ ძალადობა მოგინდათ, საერთო ჯამში ეს იყო ჩვენი გამოკითხვის შედეგები. საკმაოდ ისეთი დამაფიქრებელი ციფრებია და ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი რამე არის გასაკეთებელი და პირველ რიგში აუცილებლად უნდა დაიწყოს დიალოგი ამ თემაზე. ხმა ძალიან ხმამაღლა, ყველამ ქალებმა, კაცებმა, ახალგაზრდებმა, ყველამ ერთად უნდა დაიწყო დიალოგი ამ თემაზე და უნდა ვაღიაროთ, რომ ეს პრობლემა არის და ან ჩვენ პროექტს ქვია გაუსწორე თვალის სიმართლეს. იმიტომ რომ ადამიანებს გვიჭირთ სიმართლისთვის თვალის გასწორება და А я сорисали. А именно в Ненецминском муниципалитете вот проводили ли вот этот опрос, и именно какова статистика была? Больше физическое насилие, экономическое насилие, психологическое? Физикури заладобац иго, მაგრამ ძირითადად მაინც ეკონომიკური ძალადობა და ფსიქოლოგიური ძალადობა იყო, იმიტომ რომ თუ არ მცემ, იმას არ ნიშნავს, რომ ძალადობის მსხვერპლი არა ვარ. ის რომ დავშვათ ქმარიმა უნდა გადაწყვიტოს, რომელი სვიტრი უნდა ჩავიცვა, მოკლე კაბა უნდა ჩავიცვა თუ მოკლე კლავიანი, დეკოლტიანი, ეს ძალადობაა. და ფსიქოლოგიური ძალადობაც ის, რომ დაუშვათ ეს ადამიანი აგრძნობინებენ, რომ არა, ნუ ადამიანი არა ხარ, ხო, შენ ჩემი საგანი ხარ, მე შენ ცოლად მოგიყვანე,
და იმ პირობით მოგეყვანა, რომ შენ უნდა გაზარდო შვილები. Мере, რა თქმა უნდა, ეს ასეთი ქალის როლი შვილის ცხოვრებაში არის ძალიან ისეთი, იმიტომ რომ დედა არ არის ავტორიტეტი ამ ბავშვებისთვის და ძალიან რთული, ძალიან რთული მდგომარეობაში არიან ქალები ამ შემთხვევაში. А вот женщины считают ли ущемленным свои права в Грузии, в нашем Джавахетии? Вот как вы думаете, то, что от, или от государства, или от со стороны каких-то других лиц? Вот ущемление прав чувствуют ли женщины? Ущемление. Ну, то есть, что нарушены их права, не знаю. Они, например, обращаются, но боятся обращаться в полицию, потому что думают, что их там, они себя защищенными не чувствуют. Да. Хо, амазе ви саубре, чуем клевашиц, эско, эсэдаку я кетва чадебули, калеби тулиан, а ме, эспо, колева, ория тасатиц, лисме орем, дме орет гавак, этеда. Статистика им калебис газардилия, ромлевиц уже агиаребен ром, имис ракуя мати шисини ирхова, мати уплебеби арари дацули. А гайзарда им калебис рицхуис раоденоба, ромлевмац гамутхе сурвили, ром даушат эс хмамагла канацхадон. Маграм ак тавари сарис ром армимдинареобс тамдеви полиц, сахамцепо политика, имис ром უფრო მეტი იქნება იმ ქალების რაოდენობა, რომლებიც ამბობენ, რომ მათი უფლებები დაცული არ არის, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს სწორი პოლიტიკა, იმათ არ ეშინოდეთ და უშადეთ, რომ წამოვიდე ოჯახიდან, სად წავიდე, ხო? Ну, არსად არ არის სახელმწიფოს არ აქვს იმისი საშუალება, რომ ამ ქალებმა მერე შვილები შეინახონ, ოჯახი შეინახონ, რაღაცა გარემო უნდა შეექმნათ იმისთვის, უნდა იგრძნონ თავი დაცულად და დაცულად არამხოლოდ ფიზიკურად, ფინანსურადაც, ხო? Да. Ჯერჯერობით აი ეს შესაძლებლობები თუ მიეცემათ ქალებს, ამ შემთხვევაში უფრო მეტი იქნება სტატისტიკურად იმ ქალების რაოდენობა, რომელიც ხმამაღლა დაიწყებს საუბარს ძალადობაზე. А вот когда вы проводили это исследование, опрос, да, вот среди них были люди, которые считали, что ущемлены права мужчин, то есть насилие над мужчинами. Иқнен кацები, რომლებიც ამბობდნენ, რომ თქვენ საუბრობთ ქალთა მიმართ ძალადობაზე და ამ შემთხვევაში თვლიდნენ ისა და კაცებიც, რომ ჩვენი უფლებებიც არის დარღვეულიო, მაგრამ ეს იყო ძალიან ცუდი, მე ცოტა მე მახსოვს ახალქალაქში იყო სასამართლო პროცესი, როდესაც მამაკაცი იყო დაზარალებული და მეუღლემ აი ამ პერიოდში მეუღლეს ფიზიკურად გაუსწორდა. Арьян, ეს მამაკაცები, მაგრამ ეს მამაკაცები უფრო ვერ ადასტურებენ აი იმას ფაქტებს, ხო, უნდა მოყვე რომ რატო თვლი თავს იმათ, რა ქვია, დაჩაგრულად. Ამ შემთხვევაში მამაკაცების არგუმენტები უფრო სუსტია ვიდრე ქალების. А вот куда могут обращаться женщины? Ну, ქალებს შეუძლიათ მიმართონ полициас არის დაუშვათ ეხლა ძალიან გამკაცრა სახელმწიფო პოლიტიკა და სახელმწიფო უფრო მეტად იცავს ქალებს, მათ შეუძლიათ მიმართონ პოლიციას, სამართალდამცავ ორგანოებს, სავიდან მამაკაც შემაკავებელი ორდერი გამოეწერება, გააფრთხილებენ, შემაკავებელ ორდერს გამოუწერენ. შემდგომ არის კიდევ სხვადასხვა ეტაპები, როდესაც ქალი გადაყავს იმაში, სხვა დაწესებულებაში თავიშვილებთან ერთად განარიდებენ მეუღლეს. მთავარია ამათმა მიმართონ, მაგრამ პირველი რაც უნდა ყველამ გააკეთოს, ის არის რომ აიღოს და დარეკოს полициаში. То есть им не нужно бояться, они могут без проблем позвонить в полицию и быть уверенными, что их защитят. Да, დარწმუნებულები არა, უნდა მოითხოვონ. Потому რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ ვიღაცაზე დამოკიდებულები, ჩვენ ვიცით რომ ჩვენ კანონით გვიცავს და ამ ქალებსაც უნდა ვასწავლოთ რომ მათ იცავთ კანონი და თუ ვიღაცა არ ასრულებს თავის მოვალეობას, უნდა ვაიძულოთ რომ შეასრულოს თავისი მოვალეობა, იმიტომ რომ ეხა პოლიციას ხშირად არ უნდა რომ სტატისტიკა გაიზარდოს, დანაშაულის სტატისტიკა, ხო? და ცდილობენ რომ არ დაარეგისტრირონ, ხო, აი ეს დაუშვათ დარეკა ქალმა და უთხრა რომ ვარ ძალადობის მსხვერპლი. ახლა ამ შემთხვევაში იზრდება სტატისტიკა მერე 16 საათ და ცდილობენ რომ ადგილზევე მოაგვარონ და
ზუსტად ასეთი შემთხვევებია მე რო ქალიც სად ეკარგება სურვილი რო დაურეკოს პოლიციას მე იწყება მეზობელი ნათესავი დედამთილი მამამთილი მაზლი ქვარი და ყველას ზინის ზეწოლის ქვეშ არის ფსიქოლოგიური ტერორის ქვეშ აღმოჩნდება ქალი ამიტომ თუ ჩვენ ქალებს ვასწავლით იმას რომ ის სახელმწიფო ვალდებულია რომ დაიცვას ამ შემთხვევაში ისინი უფრო მეტად იქნებიან დაცულები და უფრო მეტად გვენდობიან. И вот что можно, как вы думаете, сделать для того, чтобы уменьшилось семейное насилие, насилие над женщинами? Цнобиერების დონეს ამაღლება უნდა მოხდეს. ერთი მხრივ უნდა პირველ რიგში უნდა დაიწყოს ცნობიერების დონის ამაღლებით. ამ ქალებს, ამ ქალბატონებს უნდა აბრძნობინოთ, რომ მათ გვერდში დგავართ ჩვენ, იგივე სახელმწიფო, იგივე არასამთავრობო სექტორი, უნდა ვასწავლოთ ის კანონები, რა კანონებია, რა რეგულაციებია, რომლებიც ციცავთ მათ ძალადობისაგან. გარდა ამისა, უნდა აღვხსნათ, რომ არსებობს რაღაცა სახელმწიფო პროგრამები, რომლებიც მათ იცავს, არის დაუშვათ ესეთი ორგანიზაციები, რომლებიც 6 თვით სამსახურს მიცემენ. Да, ეს ყველაფერი მათ უნდა იცოდნენ და მე უნდა გადაწყვეტონ, უნდა ითმინონ თუ უნდა განაცხადონ ხმამაღლა ამ ძალადობის შესახებ. Карина, мамлоба. Спасибо. Дорогие радиослушатели, наша программа подошла к концу. Напомню, что с вами была я, Анаит Залалян, а у нас в гостях была представитель Ахалцевского молодежного центра Мака Сута.